Colegii din Lamșii de Obisa, eu sunt Vidam Sazuka Doebas, Tristes Rigit Gatolis Nebuligua, cu Slam Denime Sakit Skanhilva, eu vreau să-i heb, mă sunt Mosmanit Kansahilu Sakit, mă ore Sakit Post Prezident, este Mirc Armut Genili, motiv Rebulișe, nici nu e Bizganhilva, da, mă sunt Sakit Hatkut Hautrom, Tristes Rigit Daumatot, Sakit Post Haro, este Mirc Armut Genili, canonis proiecte, administrația Samartar Protocodexul, e Bishita Nișe Saheb, mă ore Mosmanit. Vinarism Hrom Daum, Kitso Tam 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 Mindorobit Tristes Rigit. Mă atlop, trebuie să-i dăm câte sebulie. Așa, mi-a baton Archil Adamiasrom, arut ginos comitet, administrația sa martor protocolului, știu, lebiște, anșe, sahep, sahep, mesame, mosmenit, tot baton Archil, tu arit redacțiului, sulebe, biesrom, putrat. Mă gândesc, am vorbit, că sunt aș domare, alam te se vreau, dar sunt să zăgaduie bau. Mesame, mosmenit, am un genier, scanul proiectului administrat, sunt martor protocolului, știu, lebiște, știu, anșe, sahep, și n-ar sugăt redacțiul, am un genier, istorie, între rogăți, mi-orim, mosmenit, zic, na, ganhiuli, am genat ca un proiect, gadis, redacțiul, Hasiatis Damușaubas, redactorul Tanta, un grup de oameni stomazi, care au avut genic nebă, redactorul Tanta Damușaubului, ca tocmai și ne-a arătat să-și ia pe bază. Colegii Bășeghi Hoșeni, nici nu mă străbi, am argat, am să-și aducă doi bas, m-a adlopt ca Hilului, s-a ghit. Și a adlopt pe cel. Mi-e vesel mai pe Sakartulos, prezidentul Saparamitom Tijuans, Baton Gheorghe Mshiladze, Stavt Haurom, Carut Ginos, Comitet, prezidentul Smotriv Rebuli, Șenișul Hot. Mă gândesc la vid, Baton Tauș Domarul, mă gândesc la vid, Patrick Simon, deputat Ebon. Sakartvelos Konstitucii, 46 muhlis meore punkti 6-amisat, წარმოგიდგენ Sakartvelos prezidentis motivirebul shenishneb Sakartvelos parlamentis mier 2023 წლის 13 ივნის მიღებულ Sakartvelos organum kanonshi, Sakartvelos saarchevno kodekshi, tsvrilebebis shetanis shesakheb. Sakartvelos parlamentis mier miğebul organum kanonis tanakhmat, itsvleba tsentraluri saarchevno komissiis tavshdomarisa da tsevrebis archevis tsesi. Sarcevno Kodesis Mokhmedi redakciis tanakhmat, CSKO-s tavshdomares, aseve CSKO-s shvit tsevrs, irchevs Sakartvelos parlamenti, prezidentis tsadginebit. Tavisqvil kandidatebi sheircheva ghia konkursis tsesit. Sakartvelos parlamentistvis asarcheva tsadgenis miznit, sakonkurso komissia, Sakartvelos prezidents tsarudgens CSKO-s asarchev tsevrta raodenobaze, aranakleb orjer met da araumetes samjer met kandidaturas. Candidata Șercevi Șemtrovași, Sakartvelos prezidenti, Sakartvelos parlamenti, Sasarčevac, Audgens, CSKO-s, Ceuta Raudane, Baze, Orger, Met, candidaturas. Sakartvelos parlamenti, Smir Mirabul, Culebe, Bistanahmat, CSKO-s, Tavždomari, Sada, Švicer, Sakartvelos parlamenti, Tavždomari, Sadginebit, Sakartvelos parlamenti, Reglamenti, Sadginebit, Cesit, Sruli Šemadgenovis, Umbravle, Sobit, Irčev, Sakartvelos parlamenti. Sakartvelos parlamentul șetanele tulebe bistanahmat, Sakartvelos parlamentul tavshdomaris btsanebit tsxadeba konkursi da ikneba sakonkurso komissia. Romlis shemadgomobashi unda shedionin Sakartvelos prezidentis ertsi tsaromadgenebi, samokhalako sazogadoebisa da akademiuri tsareebis tsaromadgenebi. Parlamentis asarchevat tsadgenis miznit sakonkurso komissia parlamentis tavshdomares CSKO-s tsevris titul vakantur tanamdeobaze tsarudgens ert kandidaturas. CSKO-s წევრობის კანდიდატის წარდგენის შესახებ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტს ასარჩევად წარუდგენს საკონკურსო კომისიის მიერ წარდგენილ CSKO-ს კანდიდატურას, თუ პარლამენტის თავმჯდომარე მიიღო გადაწყვეტილება CSKO-ს წევრის კანდიდატის წარდგენაზე უარეს თქმის შესახებ, იგი შესაბამის ვაკანტურ თანამდებობაზე ხელახალ კონკურს აცხადებს. პარლამენტის თავმჯდომარის მიერ პარლამენტისათვის CSKO-ს წარდგენის შემთხვევაში არჩეულად ითვლება ის კანდიდატი, რომელსაც კენჭისყრისას მხარი დაუჭირა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობამ. Თუ კენჭისყრის შედეგად ყველა ვაკანსია არ შეივსო, კენჭი ეყრება საქართველოს პრეზიდენტის მიერ საქართველოს ორგანული კანონის, საქართველოს საარჩევნო კოდექსის შესაბამისად წარდგენილ CSKO-ს წევრის კანდიდატურას. Თუ ვაკანსია კვლავ შეუსებელი დარჩა, არაუგვიანია სამი დღისა CSKO-ს წევრის დარჩენილ ვაკანტურ თანამდებობაზე ცხადდება კონკურსი. Რეგლამენტი დადგენილი წესით და CSKO-ს წევრთა კანდიდატურების წარდგენის პროცედურა იწყება თავიდან. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული
საკანონმდებლო ცვლილებებით CESCO-ს თავმჯდომარისა და წევრების შესარჩევად კონკურს აცხადებდა საკონკურსო კომისიას საქართველოს პრეზიდენტის ნაცვლად ქმნის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. Გარდა აღნიშნულისა, ძირდება CESCO-ს თავმჯდომარისა და წევრების არჩევისათვის განსაზღვრული ხმების რაოდენობა პარლამენტის სრული შემადგენლობის 2/3-დან სრული შემადგენლობის უმრავლესობამდე. Ასევე აღსანიშნავია, რომ საარჩევნო კოდექსში, კოდექსის მოქმედი რედაქციის თანახმად, თუ CESCO-ს თავმჯდომარე და წევრები არჩეული არიან საქართველოს პარლამენტის სრული შემადგენლობის არანაკლებ 2/3-ის უმრავლესობით, მათი უფლებამოსილების ვადა 5 წელია, ხოლო სხვა შემთხვევაში 6 თვე. Parlamentul მიერ მიღებული საკანონმდებლო ცვლილების თანახმად, parlamentul მიერ სრული შემადგენლობის უმრავლესობით არჩეული პირი აირჩევა 5 წლის ვადით. Საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებებით იზღუდება საქართველოს პრეზიდენტის როლი CESCO-ს თავმჯდომარისა და წევრების თანამდებობაზე განწესების პროცესში. Საქართველოს კონსტიტუციის 52-ე მუხლის პირველი პუნქტის დ-ქვე პუნქტის თანახმად, საქართველოს პრეზიდენტი ორგანული კანონით განსაზღვრულ შემთხვევებში და დადგენილი წესით მონაწილეობს საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისა და წევრების თანამდებობაზე განწესებაში. Ამასთან კონსტიტუციის 53-ე მუხლის მეორე პუნქტის დ-ქვე პუნქტის თანახმად თანახმამოწერისგან თავისუფლება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისა და წევრების თანამდებობაზე განწესებასთან დაკავშირებით გამოცემული საქართველოს პრეზიდენტის სამართლებრივი აქტი. Წარმოდგენილი ცვლილებების თანახმად კონკურს აცხადებს და საკონკურსო კომისიას ქმნის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. Комиссии ცხრაწერიანი შემადგენლობიდან კომისიაში შედის პრეზიდენტის ერთი წარმომადგენელი. პარლამენტისთვის ასარჩევად წარდგენის მიზნით საკონკურსო კომისია პარლამენტის თავმჯდომარეს CESCO-ს წევრის თითოეულ ვაკანტურ თანამდებობაზე ერთ კანდიდატურას წარუდგენს. Თავისუფლი თუ პარლამენტის თავმჯდომარემ მიიღო გადაწყვეტილება და წარუდგინა კანდიდატურა პარლამენტს, ხოლო პარლამენტმა ვერ აირჩია შესაბამისი წევრები, რისი ალბათობაც არსებული ვითარებაში ძალზე მცირეა. პრეზიდენტს მხოლოდ ამ შემთხვევაში ექნება პარლამენტისთვის კანდიდატურის წარდგენის შესაძლებლობა. მაშინ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ზეპარტიული თანამდებობის პირია, ხოლო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე მოცემულ ვითარებაში მართველი გუნდის წევრი და პარლამენტის უმრავლესობით არჩეული, პრეზიდენტის როლი არსებითად შემცირდება CESCO-ს ეგრეთ წოდებული არაპარტიული პროფესიული წევრებისა და თავმჯდომარის არჩევის პროცესში. გამომართლებლად უნდა იქნას მიჩნეული, შესაბამისად მიზანშეწონილი ამ ნაწილში შენარჩუნდეს მოქმედი რედაქცია. მნიშვნელოვანია, რომ CESCO-ს აღნიშნული წევრებისა და თავმჯდომარის არჩევის საპარლამენტო პროცედურაში შენარჩუნდეს კონკურსის საჭიროება, რათა მათი არჩევა არ მოხდეს ფაქტობრივად ერთპარტიულად, ხოლო საპარლამენტო უმრავლესობის მიერ არ შეიქმნა საფრთხე დამოუკიდებელი და უპარტიო თავმჯდომარის წევრის ინსტიტუტის არსებობას. მნიშვნელოვანია, რომ კონკურსი CESCO-ს თავმჯდომარისა და წევრების შესარჩევად გამოცხადდეს და საკონკურსო კომისია შეიქმნას საქართველოს პრეზიდენტის მიერ, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის მოთხოვნის დაცვით. შერჩეული კანდიდატურები საქართველოს პარლამენტს წარადგინოს პრეზიდენტის მიერ, როგორც ამას მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს. ევროკომისიის 12 რეკომენდაციის თანახმად საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების წინაპირობაა რიგი პრიორიტეტული საკითხების დაკმაყოფილება. მათ შორის პოლიტიკური პოლარიზაციის საკითხი 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთებით პოლიტიკური პარტიებს შორის თანამშრომლობის გზით გადაჭრა ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის სრულყოფილი მუშაობის როზრუნველყოფა. მათი დამოუკიდებლობისა და ეფექტიანი ანგარიშვალდებულების, ასევე მათი დემოკრატიული ზედამხედველობის ფუნქციების გაძლიერება. საარჩევნო საკანონმდებლო ჩარჩოს კიდევ უფრო გაუმჯობესება, ყველა იმ ხარვეზის აღმოფხვრა, რომელიც ამ პროცესის დროს ელუთოდირმა ევროპის საბჭომ, ვენეციის კომისიამ გამოავლინეს. ვენეციის კომისიის და ელუთოს დასკვნით დასკვნაში ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ საარჩევნო კანონმდებლობის ნებისმიერი წარმატებული გადასინჯვა უნდა ეფუძნებოდეს სულ მცირე სამ ელემენტს. ესენია: პირველი, მკაფიო და სრულყოფილი კანონმდებლობა, რომელიც შეესაბამება საერთაშორისო ვალდებულებებს და სტანდარტებს და რომელშიც ასახულია
მანამდე გაცემული რეკომენდაციები. Მეორე, კანონმდებლობის მიღება ფართო კონსენსუსის პირობებში, ყველა შესაბამის დაინტერესებულ მხარესთან ინტენსიური საჯარო კონსულტაციების შედეგად და მესამე, პოლიტიკური ვალდებულების აღება კანონმდებლობის სრულფასოვნად და კეთილსინდისიერად აღსრულების თაობაზე. Კერძოდ, ოდირისა და ვენეციის კომისია ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ღია და გამჭვირვალე კონსულტაციები ცვლილებების ამ სახით შემუშევება ზრდის დობის მიღების კანონმდებლობის, ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. Საქართველოს პარლამენტის მიერ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით არაერთი კრიტიკული შეფასება გაკეთდა. Ყურადსაღებია ევროკომისიის 2023 წლის 22 ივნისის ზეპირი შეფასება საქართველოს მიერ 12 პრიორიტეტის შესრულების შესახებ, რომელიც უარყოფითად შეფასდა ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესთან დაკავშირებით პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებები და ერთმნიშვნელოვნად აღინიშნა, რომ რეკომენდაციის შესასრულებლად საჭირო ამ ცვლილებების გაუქმება. პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებები ნამდვილად ვერ ჩაითვლება ფართო კონსენსუსის საფუძველზე მიღებულ საარჩევნო კანონმდებლობად. Გასათვალისწინებელია, რომ ვინაიდან საკითხი უკავშირდება ცესკოს თავმჯდომარისა და 7 არაპარტიული პროფესიული წევრის არჩევის საკითხს, ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართ ნდობის უზრუნველყოფად კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობას იძენს კონსენსუსის საფუძველზე გადაწყვეტილების მიღების კანონის მიერ შესაძლებლობის შენარჩუნება. Საარჩევნო კოდექსის შემდგომი გაუმჯობესების მიზნით ვენეციის კომისიამ და ეუთოს ეუთო ოდირმა თავიანთი დასკვნაში გასცეს რეკომენდაცია განხილული იქნეს კვალიფიციური საპარლამენტო უმრავლესობის ორმაგი უმრავლესობის მიერ ხმის მიცემის მოთხოვნა, რაც გულისხმობს დეპუტატების უმრავლესობას როგორც მართველი, ისე ოპოზიციური პარტიებიდან. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ცესკოს თავმჯდომარისა და უპარტიო წევრების არჩევისას მათივე რეკომენდაციით გათვალისწინებული უნდა იქნეს ჩიხური ვითარებიდან თავიდან აცილების მექანიზმი. Აღსანიშნავია, რომ ვენეციის კომისია მიესალმა საარჩევნო კოდექსში განხორციელებულ ცვლილებებს და რეკომენდაციებისა და პოლიტიკური შეთანხმების გათვალისწინებით წინ გადადგმულ პოზიტიურ ნაბიჯად აღიარა ცესკოს თავმჯდომარისა და ცესკოს არაპარტიული წევრების 53-იანი ხმათა უმრავლესობით არჩევა. Კვალიფიციური უმრავლესობით არჩევის მექანიზმი ქმნის საკანონმდებლო ორგანოში შესაბამისი სუბიექტების კონსენსუსის საფუძველზე არჩევის წინაპირობას, რაც მნიშვნელოვანი გარემოებაა ცესკოს საარჩევნო პროცესების, ზოგადად ჩატარებული თუ ჩასატარებელი არჩევნების მიმართ ნდობის გაზრდის თვალსაზრისით. შემოთავაზებული კანონპროექტი ცალსახად არის უკან გადადგმული ნაბიჯი წინა წლებში მიღწეულ პროგრესთან მიმართებით. როგორც ხელმოსაწერა წარმოდგენილი კანონპროექტის განმარტებით პარაჩი აღნიშნული, კენჭისყრის არსებულმა წესმა ვეზრუზუნუზუნველყო კანდიდატების საპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად კონსენსუსის არჩევის წახალისება, გამოიწვია მხოლოდ და მხოლოდ პროცესის გაჭიანურება, ხოლო მთავარი მიზანი კანდიდატების საპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად კონკურსის საფუძველზე არჩევა კვლავ მიუღწეველია. Როგორც ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნაშია, მითითებული საარჩევნო ადმინისტრაციების ფორმირების კონკრეტული საერთაშორისო სტანდარტის არსებობის პირობებში თითოეულმა ქვეყანამ უნდა მოძებნოს ყველაზე შესაფერისი მოდელი, რომელიც შეესაბამება მის ადგილობრივ ტრადიციებს, დამკვიდრებულ კარგ პრაქტიკას და დაეყრდნობა რამოდენიმე სახელმძღვანელო პრინციპს, განსაკუთრებით კი საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობასა და მიუკერძოებლობას. Ხელს შეუწყობს საარჩევნო პროცესის მონაწილე მხარეების ნდობას, არჩევის მართვის ორგანოებისადმი მთლიან არჩევნების პროცესის გამჭვირვალეობას და ანგარიშ ვალდებულებას. კონკურსზე დაფუძნებული გადაწყვეტილების საჭიროება ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების კონსენსუსის საფუძველზე არჩევის მნიშვნელობა არ შეიძლება სადავო იყოს გააოქმო კონსენსუსზე დაფუძნებული გადაწყვეტილება იმ მოტივით, რომ ვერ შედგა შეთანხმება პარლამენტის წარმოდგენილ პარტიებს შორის. ვერ მოხერხდა კონკურსის მიღწევა და აირჩიო ცესკოს თავმჯდომარე და არაპარტიული წევრები ფაქტობრივად ერთპარტიული საპარლამენტო უმრავლესობით. გაუმართლებელია და ვერ იქნება მხარდაჭერილი, როგორც ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნაშია,
აღნიშნული ის პირობებში, როცა არსებობს მოთხოვნა კვალიფიციური უმრავლესობით თავმჯდომარის კანდიდატურის არჩევასთან დაკავშირებით, ეს არსებითად ნიშნავს, რომ თავმჯდომარე მართველი პარტიას წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ფიცის დადების დღიდან დღემდე ჩატარდა არაერთი კონკურსი ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების კანდიდატთა შერჩევის მიზნით. Titoul მადგანი ჩატარდა და კანდიდატურები საქართველოს პარლამენტში წარდგენილ იქნა კანონმდებლობის სრული დაცვით. Კონკურსების შედეგად არაერთი კანდიდატურა, მათ შორის ცესკოს მოქმედი თავმჯდომარე, ორჯერ იქნა წარმოდგენილი. Თუმცა ვერ მოხერხდა პარლამენტში მისი კონსენსუსის საფუძველზე 2/3 უმრავლესობით არჩევა, რაც განპირობებულია არსებული პოლიტიკური პოლარიზაციით. Სამწუხაროდ აღნიშნული კვლავ მნიშვნელოვანი გამოწვევა, მათ შორის 12 რეკომენდაციის შესრულების თვალსაზრისითაც, რომელიც პირველივე პუნქტით განსაზღვრულია, რომ 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთებით პოლიტიკური პარტიების შორის თანამშრომლობის გზით უნდა გადაიჭრას პოლიტიკური პოლარიზაციის საკითხი. Აღნიშნულიდან გამომდინარე, ხავაზოთ კომპრომისულ ვერსიას, ერთი მხრივ ცესკოს თავმჯდომარისა და 7 წევრის არჩევის მიზნით, საკონკურსო კომისიის შექმნისა და კანდიდატთა შერჩევა, წარდგენის პროცედურა დარჩეს პრეზიდენტის უფლებამოსილების ფარგლებში, როგორც ამას ორგანული კანონის მოქმედი რედაქცია ითვალისწინებს. Მეორე მხრივ, იმის გათვალისწინებით, რომ სამწუხაროდ ვერ იქნა მიღწეული პარლამენტის მიერ 2/3-იანი კონსენსუსის ცესკოს თავმჯდომარისა და წევრთა არჩევის არჩევა, გთავაზობთ პარლამენტისთვის ასარჩევ დაადგენილი 2/3-იანი უმრავლესობა შემცირდეს სრული შემადგენლობის 3/5-ის უმრავლესობამდე. Იმ შემთხვევაში, თუ კანდიდატებმა ვერ მიიღეს 3/5-ის უმრავლესობა, ხმები, კანდიდატი კვლავ არჩეული იქნება 6 თვის ვადით, როგორც ამას მოქმედი რედაქცია ითვალისწინებს. აღნიშნული შეთავაზება იწვევს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებების განხორციელების აუცილებლობას. ორგანულ კანონთან შესაბამისობაში მოყვანის მიზნით, საქართველოს კონსტიტუციის 36 მუხლის მეორე პუნქტის თანახმად, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტს ხელს აწერს და აქვეყნებს პარლამენტის თავმჯდომარე, ამდენად გთავაზობ პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებული კანონპროექტის პარლამენტის მიერ გაზიარების შემთხვევაში კანონი ამოქმედეს გამოქვეყნებიდან 20 დღეს, რათა პარლამენტმა შეძლოს და უზრუნველყო საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის შესაბამისი ცვლილებების განხორციელება. დიდი მადლობა. Მადლობთ კოლეგებო შეკითხვები. ბატონი დავით მათიკაშვილი, ბატონი გურამ მაჭარაშვილი. ბატონი თენგი შერმანაშვილი. მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ბატონ გიორგი. Ერთი კითხვა მაქვს, თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ რომელიმე დემოკრატიულ განვითარებული ქვეყანა, სადაც მოქმედებს ანალოგიური წესი ცესკოს წევრების და თავმჯდომარის არჩევის, ის წესი, რომელიც არის შემოთავაზებული პრეზიდენტის მიერ მოტივირებულ შენიშვნებში. Მადლობა. Მადლობთ, გთხოვთ ბატონო გურამ. Გამარჯობათ, მოგესალმებით. Ბატონო გიორგი, ჩვენ კარგად გვახსოვს თავის დროზე, მათ შორის ჩვენ უმრავლესობა დავთანხმდით იმ წესს, რა წესის დღეს მოქმედებს ცესკოს თავმჯდომარის და წევრების არჩევასთან დაკავშირებით კვალიფიციურ უმრავლესობას უგულისხმობ და ამ გადაწყვეტილების მიღებიდან ჩვენ თავის დროზე ჰქონდა ეჭვირა, თქმა უნდა, რომ ეს არ გაამართლებდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ოპოზიცია ამას გამოიყენებდა მანიპულაციებისთვის, რაც სხვათა შორის თავის დროზე ბატონმა დენიელსონმაც კი აღნიშნა, იმიტომ რომ თუ კვალიფიციურ უმრავლესობა გაქვს, იქვე უნდა ჰქონდეთო დაბლოკის მექანიზმიო, ეს ესეც მოხდა. ამ ხნის განმავლობაში თქვენი აზრით პრაქტიკაში ამ წესმა უფრო პოზიტივი გამოიწვია თუ უფრო ნეგატივი, იმიტომ რომ თქვენ მოხსენებაში აღნიშნეთ, რომ პროცესი გაჭიანურდა და ასე შემდგომდა. ამიტომ თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ხა პრაქტიკაში ამ წესმა როგორ იმუშავა, გაამართლა თუ ვერ გაამართლა? იმიტომ რომ საზოგადოებამ ჩვენ ყველა ვნახეთ, რომ სამწუხაროდ თამან არ გაამართლა, მათ შორის არც საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან იქნა წარმოდგენილი ის კანდიდატურა, რომელიც მანაც იცოდა, რომ გავიდოდა საქართველოს პარლამენტში, ოპოზიციის მხრიდანაც არ ჰქონდა ამ კანდიდატურას არც ობიექტურობის თვალსაზრისით, არც პროფესიონალიზმის თვალსაზრისით პრობლემა, თუმცა მის წარმოდგენა არ მოხდა. ამიტომ აი თქვენი აზრი ახლა ამ რეალობასთან დაკავშირებით როგორია? მადლობთ, გთხოვთ ბატონო თენგის. თვითონ კონსტიტუციის სულისკვეთებიდან გამომდინარე, როგორც წესი, თუ არის რაიმე ტიპის საგამონაკლისო ნორმა, რომელიც საერთოდ მიღებული წესებისგან არის გამორჩეული, ის კონსტიტუციაშივე არის ხოლმე მითითებული. მართალია, ამ შემთხვევაში პირდაპირ კონსტიტუციამ არ დაადგინა ხმების რა რაოდენობა იყო საჭირო, მაგრამ რა თქმა უნდა, კონსტიტუციის ავტორები ვარაუდობდნენ, რომ თითქმის შეუძლებელი იქნებოდა ისეთი ტიპის წესების შემოღება,
რომელიც თვითონ ამ კონსტიტუციის სულისკვეთებას არ უპასუხებდა. Ეხლა არსებობდეს ჩანაწერი, რომ საქართველოს კონსტიტუციის ცვლილების დონის ხმები არის საჭირო რომელიმე კონსტიტუციური თანამდებობის პირის ასარჩევად, ჩემი აზრით თვითონ ამ კონსტიტუციის სულისკვეთებას არ ეხმიანება. Mi-a tu vedeți alt site, așa cum practica alt site, sami s-ar o aseti tipis, agața alt site. Neore, amatuim Constituția lui Tanov Dovui Spirit, tu aseti Constituția lui Tanov Dovui Spirit, politicul ăsta neutral, lui Rimna, Icos, mi-i dama uchi de blubas. Ara misi arcevis, cesi, uzunul cop, ara misi sakvian, lui Bizda, misi garantie, virat, imișem, negrat, arceul lui Icneva. Ți-i dar, deci, ar trebui să-mi tem soplio și vera, n-ai gădat cu telba, vera, zos, mi-i rebuliu, Icneva. Am amintit uzenei să samartus cevreps, președintis țardgenitii să dat comun de partiuli, de politicuri talam de obispiria mare. Și am dat comisie de garantie, bia, când uzenei să samartus tauzdomaris de cevreps, nu? Dat comun da, și uzenei comis tauzis podios. Rit arșei leba, trebuie am dat nacesit. Ce nu am obtrom, sugli și am dat genul biznahevar zemeti, absolut legitimuri, mare și zgudul lui Roisra au denumit. Aman de tu ari mușeaua, de tu ești ari mușeaua. S-a dat-o mai șezi leba. Es, ce si capcel de misisul lui, misisul lui Badastan, dacă au și nebit. Es ar fi mult genelii, ehlan. Vartalia, Constituția, smeure, moțovis parlamentist, a hova ci de mare, ho pactia, teoriul, teorii mi se vede, Constituția, sulilva, șesatani, șesatani lebeli. Dar ai am doni, scorul mi se mogă, am hohet, au tramuitan, are prin țarmuitan. Garda caosisa, garda imiseda. Ai, am Constituțiul, sunt lăsat câte bine, am din ale. Este clar, mai vrem harie, politicul a tatăl meu, tăi, șetan, hoi, dar aici. Rit, șeileba, tava sa butotrom, sruli, șemat, gelul, znahevar, zemetit, Adam Nianis, Arceva, Constituțiul, tanul de obaze, șeileba, ico sara legitimuri, rodesați, uamravi, zalian, macioris, da mochi dobdobis, mothovnis, cone, tanul de obaze, pirebis, Constituțiul, sruli, șemat, gelul, znahevar, zemetit, aiceva. Ai, rakit, hoi, șeileba, agaciteș. Mitumetes, i se tweetare, bași, rodesați, rați, șeba, uiget, stagamon, nakliso, am sulis cotebidan. Sulis cu atebi s-a ținut de go, ar mușa obs. Dar verții mușa obs, da. În tavi pe unde cu sotul, da, este veri mușa obs. Madlop, Batoni Ghivi Mikhanadze, Batoni David Supașu. Ok, salme bit, am de nime șechit home knebat, armut genil motiv rebușeni și leptan de agau și rebit. Pirueli, armut genil, să văd cu at compromisul tușel, va it cu as versia stan mi marte bași romelți, cu ați armut ginet. Sunt de sahit, anu, otmuzdat, hmaze. Mie mai interesează, pentru că în tuga, cu 6 aulili, aramart o ahla, ozdaert, ozda orzal, aramart o riatas, hramet, ozdaert, cu 6 eskos, robot maxos, hutic, euri, aurichet, ramdeni hma, mire, samce, eureba, imistui srom, eskos, eureba, hutic, lis, vadit, opilipne, narceul. Tu arga obțin cu ene informația, mea am obțin ene informația, dar arcerți o tchmozdati hma armiuhia. Hvelaz didi o tchmozda șuidit o tchmozdarua hma. Arcerți ceurs o tchmozdati hma, ai în periodis ca anmolubași armiuhia, nu cu alpițurum rău supra zhosar tot sau bariararis. Achidan gamum dinare, da imis gatualistin nebita, bolo moule nebiga obțenot justiții sapčos ceurabis arceovastan mimartebași. Rodesat suhedaut, opoziția, tauisivet, eurebi, rogor, da, abulinga, da, darba și rahte boda, rodesat, samic, euris, arceva, rahte boda, da, meuric, euris, arceva, ze, ra procese, bic, ari, marta. Este tema sa zoga, doibam, naha. Tu ai ramdenat, realistul, radge, ce ne batrom, tu ai dat, otchmuz, da, tihmit, și sad lebelik neba, cesko, stauž domari sada, eurebi, arceva. Imasat șegah se neptu ra seriozuli procesebi uzhodat in magalita cahal hodam cu el sarceva sadat sami opozicioneri calbatonis mimart pirda piri se utcuat șete oamim din are obda opoziției zdan arceni nacelis hridan romlebmat da ucires Levan Ioselian sabulo jamshi harida ra procesebi oam pelaferis tandevi. Esert șekit hua. Na meore șekit hua. Ușualul de heba, prezidenta Narsebuli Comisiei Sakmianubas. Meram de nadat Mahsous, CSCO Stauždomareze, da, oricea, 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 oricea,
გასულ წლის ივლისში პრეზიდენტის შესაბამისი განკარგულებით. Შემდგომში კანდიდატურების არარსებობის გამო აგვისტოში პრეზიდენტს კიდევ ერთხელ მოუწია გამოცხადება და რამდენადაც ვიცი და თუ ვწდები ალბათ გამცემთ ამაზე პასუხს დღემდე ეს ვაკანსია ვაკანსიად რჩება და კანდიდატურებიც კი არ არის წარმოდგენილი აი ამ ერთ ვაკანტურ პოზიციაზე. Რა არის ამისი მიზეზი? Და ამასთანავე გავიხსენოთ, რომ რამდენიმე ორგანიზაციამ, ვინც ამ კომისიაში შედიოდა, დატოვა ეს კომისია და თქვა, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობას არ მივიღებთ. Მიზეზად მათ დაასახელეს, რომ მათთვის მიუღებელია როგორც შერჩევის წესი, რაც არსებობს ამ კომისიაში, ასევე მიუღებელი არის გადაწყვეტილების მიღების არსებული მექანიზმი. Მართალია, დღეს ეს ორგანიზაციები პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ფარისეულურად ამბობენ, რომ თურმე აი ამ ცვლილებებით დაკნინდა რაღაც ფუნქციები და ასე შემდეგ. Მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ამ ორგანიზაციებმა ოფიციალურად გააკეთეს ეს განცხადება და კომისია დატოვეს და არ მიუღიათ მას შემდეგ, ეს მე მგონი დეკემბრის ამბავია გასულ წლის, არ მიუღიათ ამ პროცესებში მონაწილეობა. Ამიტომ მაინტერესებს თქვენი შეფასება ამ ყველაფრის, როდესაც გვეუბნებით, რომ პრეზიდენტთან არსებული კომისია ბევრად უფრო ეფექტიანი იქნება, ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარესთან არსებული კომისია. Და ბოლოს, სუფთა სამართლებრივი კუთხით მაინტერესებს. Ჩვენ ამაზე თავიდანვე ვსაუბრობდით, როდესაც პრეზიდენტმა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც განხილვები არ იყო დაწყებული და განაცხადა საჯაროდ, რომ დაადებდა ვეტოს და არც დაელოდა იმას, რომ ენახა რა პოზიციები იქნებოდა გამოთქმული, როგორ შეჯერდებოდა აზრები და საერთოდ რა საბოლოო შედეგამდე მივიდოდით. Თქვენ იცით ძალიან კარგად და თქვენს გამოსვლაში აღნიშნეთ, რომ რეგლამენტში შესულ ცვლილებებს პრეზიდენტს ხელმოწერა არ ჭირდება. Პარლამენტის თავმჯდომარე აწერს ამ ცვლილებებს ხელს და შესაბამისად ეს კანონი მიღებულად ითვლება. Ჩვენ დღეს გვაქვს ის მოცემულობა, რაზეც თუ გახსოვთ, ალბათ გახსოვთ, მე პირველი მოსმენის დროს ამ დარბაზში განვაცხადე, რომ თუ პრეზიდენტი ვეტოს დაადებს, დიდი ალბათობით არის მოსალოდნელი, რომ მივიღოთ, რომ კანონმდებლობის ის ნაწილი, რომელიც ამ საკითხებთან მიმართებაში რეგლამენტით რეგულირდება, ასე ვთქვათ, იქნება მიღებული და ის ნაწილი, რომელსაც ვეტო დაედება, ანუ საკმაოდ უხერხული სიტუაცია შეიქმნა, როდესაც ფაქტიურად ორი ორგანული კანონი ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის, როდესაც ერთი კანონით მიღებულია შესაბამისი ცვლილებები, მეორეზე კი ვეტო არის დადებული. ახლა თქვენ გვთავაზობთ, რომ კონკრეტულ კანონ პროექტს, რასაც ესე ვთქვათ, ერთგვარ კომპრომისულ ვარიანტს ეძახით, 99 ხმაზეა საუბარი, თორე იქ სხვა განსხვავება მე ვერ აღმოვაჩინე, დაუჭიროთ მხარი და შემდეგ ერთი თვის განმავლობაში ვიმსჯელოთ რეგლამენტის ცვლილებებზე. სამართლებრივად რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს მექანიზმი, როდესაც რეგლამენტი ფაქტიურად ძალაშია შესული და ვეტოს დაძლევის გარეშე, აი თუნდაც ვიფიქროთ რაღაცაზე, აი ამ კომპრომისული ვარიანტის განხილვაზე, რომელსაც მე პირადად გეტყვით არ ვეთანხმები და დღეს, როდესაც გვექნება პლენარულზე სხდომა, მე ჩემს პოზიციებს და არგუმენტებს უფრო დეტალურად წარმოგიდგენთ, მექნება ალბათ ამის შესაძლებლობა სიტყვით გამოსვლის დროს. Მაგრამ როგორ მიგაჩნიათ, აი ახლა ვეტოს არ დაძლევის შემთხვევაში ეს მექანიზმი სამართლებრივად რომ გაგძლდეს, რამდენად სამართლებრივად გამართულად მიგაჩნია? Მადლობა. დიდი მადლობა. ბატონი დავით, გთხოვთ. Მადლობა ბატონი არის, მოგესალმებით, კოლეგებო. Თუ შეიძლება ბატონ მომხსენებელს ვთხო, ცოტა უკეთ გაგვაცნოს თავად პრეზიდენტის დამოკიდებულება და პოზიცია საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად ამ საკითხში პრეზიდენტის უფლებამოსილების კომპეტენციის და ვალდებულებების თაობაზე. ანუ დღევანდელი საქართველოს მოქმედი კონსტიტუცია თავისი სამართლებრივი არსით და სულისკვეთებით რა უფლებებს და კომპეტენციას ანიჭებს პრეზიდენტს, თავად პრეზიდენტს როგორ წარმოუდგენია ეს და კანონპროექტი, რომელზეც ვეტო დადებული, ამ საკითხს რამდენად შეესაბამება თუ არ შეესაბამება. თქვენ წარმოგვიდგენილ მოხსენებაში ამ საკითხს შეეხეთ, მაგრამ ვფიქრობ ცოტა
metia sa ciro gavercot, tavat prezidenti Raspikrops, monaci leo vam procesi, es prezidentis institutis, am sistemistis rasnișnaus, tata a istavat im istalian capio praza, rom, ad concretul sakit și prezidenti arsaciruebs contrasignațias, ეს ნიშნავს თუ არა რომ ის საკითხი უნდა არსებობდეს და მისი გაუქმება კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. პრეზიდენტი რას ფიქრობს ამაზე? მეორე, როდესაც საუბრობთ კომპრომისულ ვერსიაზე, აქ იქნება ასევე განმარტოთ ეს კომპრომისი რა ნაწილს ეხება. პრეზიდენტის უფლებამოსილებას წარმოადგენს კანდიდატები ც ასევე თუ იმ კორუმს, რომელიც პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. Და აქვე ცხადია საინტერესოა კოლეგების მიერ დასმული კითხვებიც, რომ მსოფლიოში თუ არსებობს ასეთი პრაქტიკა, იქნებ გვიპასუხოთ იმაზეც, მსოფლიოში რამდენ დემოკრატიულ ქვეყანაშია ასეთი ვითარება, რომ დანარჩენმა მსოფლიომ მოიცალა და მისი საარჩევნო კანონმდებლობა და მათ შორის ცესკოს თავმჯდომარის დანიშნვის წესი და მოდელები და ვარიანტები აქცია ასეთი განსჯის საგნად, არამხოლოდ ვენეციის კომისიაში და თეოდირში, არამედ უმაღლესი რანგის წარმომადგენლების მონაწილეობით გამართულ კონსულტაციებში, შეთანხმებებში, შარმიშელის შეთანხმება და ასე შემდეგ. Რამდენი ქვეყანა ვიცით ისეთი, რომელსაც დემოკრატიული მსოფლიოს მხრიდან ასეთი სამწუხარო ჩარევა ჭირდება სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების უზრუნველსაყოფად. Და რამ გამოიწვია ის ისტორიულად, რომ ჩვენი არჩევნებისადმი არის ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობის მხრიდან და შესაბამისად მსოფლიოს მხრიდანაც. მესამე, იქნება თქვენს განგვიმართოთ პრეზიდენტს როგორ ესმის სიტყვა კონსენსუსი, რაც ქართული ენის განმარტებით ლექსიკონიდან დაწყებული, პოლიტიკური პროცესებიდან გათავებული. კონსენსუსი ეს არის პროცესი, როდესაც ყველა მონაწილე მხარეს მოეთხოვება გაითვალისწინოს სხვა მხარის ინტერესები და შეხედულებები, თუ კონსენსუსი ესაა პროცესი, როდესაც ერთმა მხარემ უნდა იყონოს ყველაფერი, რათა მიაღწიოს საკუთარი მიზნის და ინტერესის განხორციელებას, ისე როგორც იუსტიციის საბჭოს წევრების არჩევის დროს ხდებოდა დარბაზში. კონსენსუსი ესაა პროცესი, როდესაც პოლიტიკური ძალები თანხმდებიან რაღაცეებზე, თუ რომელიმე პოლიტიკური ძალა, ვისაც ამის შანსი აქვს, რაღაცნაირად აკვარახჭინებს ამ თემას. დღეს ერთი პოლიტიკური ძალა, ვინც ხელისუფლებაში აქვს, გუშინ სხვა, ზეგ მერე სხვა და ასე შემდეგ. Მოკლედ, ევროპული კონსენსუსური დემოკრატია ეს არის ასეთი გზით ინტერესების მიღწევის მცდელობა, თუ მართლა გათვალისწინება ყველა ინტერესების. Და იუსტიციის საბჭოს მაგალითი კლასიკა ამ შემთხვევაში, ვინაიდან იქ ერთი კანდიდატი არ იყო ასარჩევი, იქ რამდენიმე იყო ასარჩევი და სწორედაც იქ თავისუფლად შეეულა, გაცილებით მარტივად შეიძლებოდა. Და ბოლო საკითხი, ეს შეეხება უკვე ჩვენს პოლიტიკურ პროცესს და 12 პუნქტთან დაკავშირებულ თემებს. ცხადია, სამართლიანი არჩევნები საქართველოს ჭირდება საქართველოსთვის და არა ევროპისთვის დასანახებლად, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ასეთი თემები იქცა სუპერ ყურადღების ქვეშ და კონკრეტულად საარჩევნო კანონმდებლობის თემა არის 12 პუნქტის ერთ-ერთი პუნქტის ცენტრალური საკითხი, პირდაპირი მინიშნები ჩარმიშელის შეთანხმების სულისკვეთებაზე, რომელსაც ეფუძნებოდა ის მოდელი, რომელიც დღემდე მოქმედებდა, ამ მიმართულებიდან იმ დონის გადახვევა, რაც მიღებული კანონპროექტითა შემოთავაზებული, რამდენად დამაზარალებელი შეიძლება იყოს ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის. დიდი მადლობა. მადლობთ, კოლეგებო. ბატონი ფრიდონ ინჭია. Მოგესალმებით, კოლეგებო. Მე ვაინტერესებს ერთი ასეთი კითხვა მექნება. დემოკრატიულ ქვეყანაში ხმათა უმრავლესობა ეს დემოკრატიულია თუ არა? თუ სხვა არის მიღებული, აი იგივე რაც 90 ხმით არის, რა ქვია ამას? დემოკრატიის რომელ ნაწილში გავდივარ ჩვენ? აი ეს მაინტერესებს და რამდენად მიგაშნია თქვენ ის, რომ ყველა დანარჩენ იმ კანონებში, რომელიც მის გაღებია 90 ხმით, უნდა იყოს თუ არა ის ხმათა უმრავლესობა და ხო არ ირღვება აქ დემოკრატია? ხო არ ვარღვებთ ჩვენ დემოკრატიას? დიდი მადლობა. მადლობთ. სხვა კოლეგებს ხომ არ გაქვთ შეკითხვები?
მე დამწერ საზოგადოებას ვთქო ის შეკითხვები თუ რაც დაისვა, თუ იგივე შეკითხვები უნდა დაისვას, ამ შეკითხვებს მოხსნი. ამიტომ გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ ჩვენ ბიურო გველოდება წინ, თუ რაიმე განსხვავებული შეკითხვა არის დამწერ საზოგადოებაში, რაც აქ არ დასმულა, რა თქმა უნდა, გაძლევთ საშუალებას. თუმცა თუ იქნება იგივე შეკითხვა, რაც უკვე მეორდება უკვე შეკითხვები, ამ შემთხვევაში გაითვალისწინეთ, რომ მოხსნი ამ შეკითხვას. ამიტომ თუ არის ბატონო გიორგი თქვენ შემთხვევაში რაიმე ახალი განსხვავებული, რა თქმა უნდა, ბრძანით. Მოგესალმებით გიორგი შიორიძე. დღეს ბოლო პროცედურული მექანიზმი არის, რომელიც შეიძლება საქართველოს პარლამენტმა გამოიყენოს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ხო, ცესკოს თავმჯდომარის და წევრების არჩევის წესი არ არის ჩვეულებრივი, ცოტა სპეციფიკური თანამდებობის პირები და სპეციფიკური სფეროს წარმომადგენლების არჩევის წესი არის და აქ გამოითქვა, რა თქმა უნდა, შეკითხვებში პარლამენტის წევრების მხრიდან რაღაც მოსაზრებები, თუმცა ჩვენ საქართველოს პრეზიდენტსაც 2/3 უმრავლესობით ვირჩევთ, რომელიც ასევე ამ კონსტიტუციის სულისკვეთებას შეესაბამება და სიმართლე რომ ვითხრათ, მე ახლა გასაგებია იქ არის, აკაც აცრევათ, უკაცრევათ. ოდიშს მოხდით, კოლეგებო, ბატონო გიორგი, შეგახსენებთ, რომ თქვენ უნდა დაუსვათ შეკითხვა მხოლოდ მოხსენებას. არა, არა, ოდიში, უკაცრევათ, პროცედურა უნდა დავიცვათ, გთხოვთ, დასვით შეკითხვა პირდაპირ თქვენთან. კი, გთხოვთ, ჩართეთ მიკროფონი. დიახ, და ასეთი ანტიჩიხური მექანიზმი სწორედაც რომ ვენეციის კომისიის და ეუთოოდირის რეკომენდაციებშიც იყო და შემდეგ აისახა კიდეც დღეს კიდევ მოქმედ კანონმდებლობაში, რაც ჩემი აზრით სწორედაც რომ შეესაბამება სულისკვეთებასაც და ამასთან დაკავშირებით ვენეციის კომისიას და ეუთოოდირს ნამსჯელი აქვს. ახლა მე უშუალოდ კითხვა მინდა დაუსვა პარლამენტო მდივანს, პრეზიდენტის, როგორ ფიქრობთ, როგორი შეიძლება იყოს დამოკიდებულება, არის თუ არა შანსი რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს, ისეთ როგორც არის ვენეციის კომისია, უთოოდირს მიემართოს ამასთან დაკავშირებით? მე არ მაქვს იმის ფორმატი, რომ სხვებს დავუსვა ეს შეკითხვები, მაგრამ ვინაიდან ახლა ჩნდება წინააღმდეგობა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის ახალ რედაქციასა და საარჩევნო კოდექს შორის, თუ კი იქნება, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები გათვალისწინებული, ეს წინააღმდეგობა უფრო მარტივად აღმოიფხვრება, გამომდინარე იქიდან, რომ რეგლამენტი არ არის ორგანული კანონი, მიუხედავად მისი მიღების წესისა, ის იერარქიულად უფრო დაბალ საფეხურზე დგას შესაბამისად წინააღმდეგობაში მოვა ორგანულ კანონთან და ის სავალდებულო იქნება მისი შესწორება და რა მოვა უკვე არსებულ კონკურსებს, რომელიც უკვე ჯერ კიდევ გასული წლიდან არის გამოცხადებული დეკემბრისვიდან, ჩემი აზრით, როგორც მახსოვს, უფრო სწორედ ერთი წევრისა და თავმჯდომარის კონკურსის მონაწილეები, რომელთა არჩევის ვადა უკვე დიდი ხანია გასულია და ერთ წევრზე, როდესაც არის კონკურსი, რომლის ვადის გახანგრძლივება ხდება, თუ კი ვეტო იქნება დაძლეული, რა მოუვა ამ კონკურსს? აი ეს მაინტერესებს უკაფიოობა სამართლებრივი თვალსაზრისით ამასთან დაკავშირებით. გმადლობთ. მადლობა. სხვა შეკითხვები ხომ არ არის განსხვავებული? არ არის, ამოწურულია და ბოლო შეკითხვას მეც დავსვამ, ბატონო გიორგი. თქვენ არჩეული გაქვთ პრინციპი, რომ პირველ შემთხვევაში პარლამენტს სთავაზობთ, რომ არჩეული იქნეს ცესკოს წევრი, შესაბამისი წევრი 90 ხმით, თუ ვერ ხდება არჩევა, სთავაზობთ, რომ არჩეული იქნეს 76 ხმით. ეს ნიშნავს, რომ თქვენ სავსებით ლეგიტიმურად მიგაჩნიათ 76 ხმით წევრის არჩევა. ეს ნიშნავს იმას, კიდევ რომ გავამარტიოთ, რომ თქვენ კითხვის ნიშანს არ სვამთ 76 ხმით არჩეული ცესკოს წევრის საქმიანობასთან დაკავშირებით, ლეგიტიმურობასთან, დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. თუმცა ერთი მხრივ შეკითხვას არ სვამთ ლეგიტიმურობასთან მიმართებაში 76 ხმით თუ იქნა არჩეული, თუმცა მეორე მხრივ ამბობთ, რომ ეს პირი არ შეიძლება არჩეული იქნეს 5 წლის ვადით. 6 თვის ვადით გვთავაზობთ, რომ იყოს არჩეული. ხა, რამდენად თანხმედრაშია ეს ორი მიდგომა? ერთი მხრივ ლეგიტიმურად მიგაჩნიათ 76 ხმით არჩევა, ანუ თუ ლეგიტიმურად არ მიგაჩნიათ, ანუ თუ თქვენ აკრინებთ 76 ხმას და კითხვის ნიშანს აჩენთ ცესკოს წევრის დამოუკიდებლობასთან საქმიანობასთან მიმართებაში, მაშინ საერთოდ არჩევა
Acest kitwas, randele ceileba legitimuri, o să mă stoc smetok mitar ceva. Magram, tu ești veșemat, a fost abit, ești midgoma aragab, ca zirul, perechid ambo, trom, să mă stoc smetok mitar ceva, aris legitimuri, srula de legitimuri. Kitwas nișa svirga acens, ta muki de blobastanda, satmila bastanda, ca și rebit, neutral robastanda, ca și rebit. Dar mai oram, hrupt, a fost trom, eseti legitimurobism konepiri, holo de exitus vaditikos arceul. Da, ramdenat tamhvedrashi es midgoma. An da meore, es ktot rom chainishnot da chven sazogadoebas upasokhot. 6 tvis vada saidan gapt agebuli. An ratoma sheizleboda agegot 1 tslis vada. 2 tseli, 3 tseli. Da ushot 5 tsels ariziarebt. Anu es 6 tviani vada ra logikaze dafuznebit gapt agebuli. Ai saidan moitanet es romel, ogon me ar vamopro ubraut ideis donezde mitkhrat da gvitkhrat saidan moitanet. Anu ratom ar ikhemzvanelet magalitat ai gen prokuroris archevis tsestan dakavshirebit chemotavazebuli 1 tseli, kho? An orțliani va da cumari cine va logicuri. An romar vimar cielo, te xachon cumar vimar cielo, tam sa gitan da capșire bit. Ras a ertă șoriso document se putzne bit. Ai opoziției Europs pi guvne bine cumero ai concretul document da capșire bit câte băs oreba. An romeli me magali ai bătut ma David magnișna euro capșiris magali rangistan de obispiris mchridan cumari cine șe mota naxene bi rom exuitam da copili cu an meti unda copili co. Anu ra se putzne bit. Anu ese ubraut ai ese da picnit dat cuitrom exuitani va da igos imitam rom ragat axali unda șe moge tavaze bine. Co motivirebuli șe nișuna unda car moa dignos pasagatos prezident ma da. 6 tviani vada ramdenad motivirebulia. Anu ra se putzneba, anu motivirebulia gavigebt ikidan, ra se eqrdnobit. Ekhla arsebulma gamotsilebam rom ver gaamartla es faktia da motivatsia nishnavs rom ragats an dokumentsu unda daeputznot an saertashorisos standards, romelime kveqnis gamotsilebas. Qvelaze kargi indikatori aris khome demokratiuli kveqnis aprobirebuli gamotsileba. Da qtkhot gvitkhrat, arsebobs tu ara romelime demokratiul kveqanashi Soplios maștabit, Eurocavșiris, Parglepši, Ecusitvis vadit, Piris Arceva. Ai esrom, argat, motivirebuli șenișnebi, sahit, armogvid ginot, ai raris, am colapris motivacija. Didi Madloba, tot, kada vidit, pasuheps. Didi Madloba, eu zic și David, albat, echidantul românii mei, cu Ecunepši, Aristuara, Magaliti s-a dat să arunce în ulița Sitirceva, înțeles că o să tauș de mai da, mi se propese ulița Eurebi. Am asta dacă aș fi rebit canonii, scoada scoca nepsi, scoada scoana era dar regulire, să tauș de mai s-a dat Eurebi, arcevis proces, magram vina idan cuen, mimo martit Veneții, comisia s-a arcevit în codex, dacă aș fi rebit. Dacă au examenit, dau kithet matrceva, mat, cam examenit, tascuna, S-a dat natlat aerie, rom. Pala cu ecana, tuiton individual, rom. Când s-a zgros, tu rogori s-a arceveno codexi, rogo aris imkeopnistuis saciro, im momenci, da ischme bis raudenoba, da is consensusi romelic, ce nișe mutava za buluari anciari, soret Veneții stascune bidan, camon dinareops, Rata, tauș domare, da, profesiul lui Eurebi, Cescosi, arceul Iuhmen, consensusis, xit. Aceea, heba, batonii gura mis, șekit hoastrom, ca am aflatuara, agnișnul mațesma, tresmokren ma redacția, practica și, ce motiv revoluțiului de pe psi, zustat magazinul Zahitro, am periodis gama lui Bașivina, Idan Vermoherhta, Miu Hedava Dimisarom, prezident Maurgerț Armuadgina, Cescos Mohmedi Tavșdomare, Adon Gheorghe Calandarișvili, Parlament Sasarcevat, Manu Eșezlo, im Sakamari si sami mehute de Hmevis Mogroeva, da, Egei, Arceul Ikna, Ecusitvis, Vadit. Și să vă amisat, ubra, ertiramist cu amindarum, vinaidan, am asihmis, mogrovă, parlament și vermohrehta, ce și am octavozat compromisului varianti, odhmuzda atihmit, CSCO, Tavșdomari Sarceva, rați, itualist neps, compromise da puzne bu, mirebu, kadaskoitile vas,
რომელიც არ ნიშნავს ერთპარტიულ არჩევას, არამედ აქ რიგ შემთხვევებში არის თანამდებობები კონსტიტუციური, რომლებიც 90 ხმით მტკიცდება, ეს იქნება მაგალითად სახალხო დამცველი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები და აქვე მინდა გავცე პასუხი შეკითხვას, თუ 90 ხმა გამოიწვევს თუ არა აღნიშნულ ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის პროცესში რაიმე ხარვეს. მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ თუკი ეს მოხერხდა სახალხო დამცველის არჩევის შემთხვევაში, თუკი ეს მოხერხდა სასამართლოს პროფესიული წევრების არჩევის შემთხვევაში, რატომ არ არის ეს შესაძლებელი დავშვათ ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის შემთხვევაში. Რაც შეეხება პრეზიდენტთან არსებულ კომისიას და რამოდენიმე ორგანიზაციამ, რომელიც ბატონმა გემი მახსენა, რომ განაცხადეს, რომ არ შეესამონებოდა რაღაც მოქმედ უკმაყოფილები იყვნენ ყოველ შემთხვევაში იმ პროცესით, რომელიც მიმდინარეობდა. მე ბატონ გივი იმ ორგანიზაციების მაგვრად ვერ გაქცევთ ნამდვილად პასუხს, თუმცა პრეზიდენტთან არსებულ შესარჩევ საკონკურსო კომისიაში იყო ძალიან ბევრი კვალიფიციური შესაბამისი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც განიხილავდნენ აღნიშნულ კანდიდატურებს და პრეზიდენტს წარუდგენდნენ როგორც თავმჯდომარის, ისე წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე ასარჩევ კანდიდატურებს. რაც შეეხება ასევე იყო რეგლამენტთან დაკავშირებული შეკითხვა. მე ერთ რამ შემიძლია გითხრათ, ვინაიდან საარჩევნო კოდექსი ორგანული კანონია და ის ზემდგომია რეგლამენტზე, სწორედ ამიტომ შემოგთავაზეთ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში, თუკი აღნიშნული ცვლილებები იქნება გათვალისწინებული, ჩვენ შემოგთავაზეთ 30 დღე, რათა რეგლამენტი მოყვანილ იქნეს შესაბამისობაში საქართველოს საარჩევნო კოდექსის ორგანულ კანონთან. შესაბამისად, თუკი პოლიტიკური ნება იქნება და აღნიშნული ცვლილებები, ჩვენი წარმოდგენილი ცვლილებები მიღებული იქნება, 30 დღის განმავლობაში პარლამენტს სრული შესაძლებლობა აქვს, რომ მისი კანონი რეგლამენტის შესახებ მოიყვანოს სრულ სისრულეში საქართველოს ორგანულ კანონთან საარჩევნო კოდექსთან. რაც შეეხება კომპრომისული ვარიანტი, ბატონ დავითის შეკითხვას მინდა გავცე პასუხი. კომპრომისული ვარიანტი ნიშნავს იმას, რადგან კიდევ ერთხელ გამეორდები მეგვითითა ვენეციის კომისიამ და ეუთოლოთირის დასკვნებმა, რომ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და საარჩევნო კომისიის წევრები წარმოადგენენ დამოუკიდებელი, კონსტიტუციით გარანტირებული დამოუკიდებელ ინსტიტუტს, რომელზეც აუცილებელია გარკვეული კომპრომისი შედგეს. არა მხოლოდ უმრავლესობით იყოს არჩეული ცესკოს თავმჯდომარე, ეს 5 წლით იქნება თუ 6 წლით, არამედ კომპრომისზე ჩამოყალიბებული და კომპრომისზე დაფუძნებული ვარიანტით, სადაც როგორც წერან გითხარით, კონსტიტუციურად რამოდენიმე თანამდებობა ირჩევა ასე და მაგალითად სახალხო დამცველის შემთხვევაში, მე სიმართლე გითხრათ, ვადევნებდი თვალყურს და იყო გარკვეული დებატები და გარკვეული პერიპეტები მიმდინარეობდა საქართველოს პარლამენტში, მაგრამ საბოლოოდ მოხერხდა ის, რომ სახალხო დამცველმა შეიძინა შესაბამისი ლეგიტიმაცია და იგი არჩეული იქნა ზუსტად 3/5-ით და ეს ევროკომისიამ ჩათვალა შესრულებულ ვალდებულებად. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად მიაშეწონილად მიმაჩნია, რომ 90 ხმით შესაძლებელია დღევანდელ პარლამენტში კონსენსუსის მიღწევა და ცესკოს თავმჯდომარე და მისი წევრები არჩეული იყვნენ 90 ხმით 5 წლის ვადით. რაც შეეხება ბატონო არის თქვენ შეკითხვას, რომ არის თუ არა 6 თვე ის ვადა, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ და რა არგუმენტაცია შეიძლება მოვიტანოთ მაშინ, როდესაც გულისხმობთ 6 თვეს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ
Exit să arce un codex și S norma ce n-ar găgușeni, S tkveni inițiilebuli canon proiecte, romelic s-a cătuos parlamentul ma miigo, și s-a mai misat, și s-a mai mehutedis tkveni miigebuli canon proiecte, canonia, romelic CSK Stavjdomaris arceos și s-a mai buda, mașin tkvera principii tehem zvonul, trudisat, S-exit, da, S-exit. Și s-a mai misat. Rod Slit, ca să găbi, ce am tău? Chei, baton. Dar ce e baton? Gheorghe și el zis, șehit hoasrom, mi-a absolut urat vetnah pe birom. Și ale după dat, hai dar mă uit la antes. Eschi de vet hoge un nebit. Ce am titon nu martet, Venecijs Komisijas, EU Toldirs, și să vă amintesc, Madgamul Guzani, Sarnașul lui Dask Nevi, s-a dat scutrovet rom, consensul s-a putut să mire bulico, centralul s-a arceven comisii, stași domnul izdat Eurevis, arcevis, ca dați cotele ban, tu, Chuen, Velu de Bitholme, Veneții, Dask Nasta, Nikidan mire bul recomandație, drum, ca uitoare, sinut, da, absahotis, canon de vlobașe, Ratom არის ეს მიუღებელი და ratom udgebit ro ras zogadat daskne gamkhoqnebuli daskneminan ragatsa natsili misagebi sheileba iqos da ragatsa natsili miugebeli iqos es chemtvis gaugebaria piradat aseve me mogiqvanet magaliti shvaleduri daskna romelis evrokomisiam gamoakhoqna sadats pirdaperi iqo natkvami rom tsentraluri saarchevnos saarchevno komisiis tavshdomaris არჩევის წესში ცვლილებები, ეს არ იქნებოდა კომპრომისული ვარიანტი და გთხოვეს, რომ ამისთვის გადაგვეხედა შესაბამისი განხილვის დროს. Ეს ახლა ჩვენი ნება არის, ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, არ გავითვალისწინებთ, მაგრამ უბრალოდ რა ვინაიდან ჩვენი სურვილი არის, რომ წელს მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, მემგონი მნიშვნელოვანი იქნება ის შუალედური დასკვნები და ის საკითხები, რომელსაც ევროკომისია აყენებს საქართველოს პარლამენტის და ზოგადად საქართველოს წინაშე. შესაბამისად დარჩენილი არის ძალიან მცირე დრო გადაწყვეტილების მიღებამდე და სწორედ ამიტომ გთავაზობთ იმ კომპრომისულ ვარიანტს, სადაც კონსენსუსის საფუძველზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება. CSK-ს თავმჯდომარე და მისი პროფესიული წევრები არჩეული იქნებიან საქართველოს პარლამენტის 3/5-ის შემოუმრავლესობით, ხოლო 90 ხმის ვერმოგროვების შემთხვევაში დარჩება 6-თვით მოვალეობის შემსრულებლად. Მე არ ვიცი თუ გამომჩა რომ ფილმეს შეკითხვა. Colegi, vă dați ustebe pe tuvaris. Lien moglet, Sahohodam Suedu și Sarcevis, Magalit, Vergam, Odgebak, set concretul Sahit Hatkaun din Arechnarum, Sahohodam Suedu și Sarcevis, și Mdek Twiton, Sahohodam Suedu, Maganat Hada, Madluba Gada Uhada, Im Sam Kalbaton, Romelic, Salem, Zimet, Nehiskoș, Didihnis Ganul Bashim, Opebotnen, Mis Harda Sajer. Amis Lakmus, Sportseli, absolut Radashkara, Justicis, Sapčos, Ceurebis Arcevo, Razet, Me, Githalit. Me mai interesează, concretul practic, Idangam, Udivartam, să mă gândesc că se pasuie vermiure. Arcert candidat, CSK-ს ევროპაზე და თავმჯდომარეობაზე. 2019 წლიდან მოყოლებული, ჯერ კიდევ წინა მოწვევაში. Arcert არ მიუღია 90 ხმა. Რა გაძლევთ თქვენ იმის საფუძველს, რომ მით უმეტეს იმ პირობებში, რაზეც მე ახლა გესაუბრებით კონკრეტული მაგალითებით, რომ ეს კონსენსუსი შეიძლება მიღწეული იქნას. Ხომ არ იქნება თქვენი შემოთავაზება დამაზიანებელი სწორედ იმ პუნქტის, 12 პუნქტიანი გეგმის, სადაც საუბარია გამართულ ეფექტიან და ფუნქციონირებადი სახელმწიფო ინსტიტუტების საქმიანობის ხელშეწყობაზე? Მადლობა. Მადლობა და ბოლო დაზუსტება ბატონო გიორგი, იმიტომ რომ პასუხები სამწუხაროდ არ არის არგუმენტირებული და აზრი საკითხთან დაკავშირებით შინაარსობრივი განხილვის და შესვლის კომიტეტის ფორმატიდან გამომდინარე ჯობს რომ
გაგრძელდეს პლენარუსტომაზე და სამწუხაროა რომ თქვენ ორი ჯერზე გიწევთ ტრიბუნასთან დგომა და თქვენ უბრალოდ გიწევთ იმ შენიშვნების გაჟღერება რაც ეგრეთ წოდებულ მოტივირებულ შენიშვნებში ეს არ არის მოტივირებული შენიშვნები ეს არის იდეები და აზრები წარმოდგენილი ყოველგვარი მოტივაციის და მოტივაცია კი გვესმის ჩვენ და გასაგებია თუმცა სამართლებრივი და კონსტიტუციურ სამართლებრივი ლოგიკის და არგუმენტების გარეშე. ეს სამწუხაროა და თქვენ გიწევთ რა თქმა უნდა ამისი გაჟღერება. ერთ ჩვენ საზოგადოების გასაგონა და თქვენს თან დაზუსტების კუთხით მექნება ესეთი დაზუსტება. ქართული საზოგადოება აი ამ საყოველთაო სახალხო განხილვის და გამოკითხვების დროს, როდესაც კონსტიტუციური ნორმები გადაისინჯა და კონსტიტუციაში ცვლილება შევიდა, შეთანხმდა იმაზე, რომ არის კონკრეტული კონსტიტუციური თანამდებობები, რომელსაც ჭირდება 90 ხმა და შეთანხმდა იმაზე, რომელსაც არ ჭირდება 90 ხმა. ქართული საზოგადოება აი ამ საყოველთაო სახალხო განხილვის ფარგლებში პროფესიული იურიდიული საზოგადოება საკონსტიტუციო კომისია შეთანხმდა იმაზე, რომ ცესკოს წევრებს არ ჭირდებათ იმაზე მეტი ხმა ლეგიტიმაციისთვის, რაც არის შემოთავაზებული და განსაზღვრული კანონმდებლობით. ეხლა თქვენ გვთავაზობთ, რომ აი ამ საყოველთაო სახალხო ქართული საზოგადოების შეთანხმების მაღლა დავდგეთ, გადავაბიჯოთ ამ შეთანხმებას ამ საყოველთაო სახალხო განხილვის გარეშე და კონსტიტუციურ რანგში ავიყვანოთ ისეთი კორუმი შემოვიტანოთ, რომელიც პრაქტიკულად აი ამ საყოველთაო სახალხო განხილვის და ქართული საზოგადოების აზრის საწინააღმდეგოა. და რა ლეგიტიმაციით გვთავაზობთ ჩვენ ასეთ ცვლილებას, იქნება ეს აგვიხსნათ. რა ლეგიტიმაციით გვთავაზობთ, რომ პრაქტიკულად ისეთი რამ ჩაიწეროს, რომელიც ეწინააღმდეგება ფართო სახალხო საზოგადოებრივ შეთანხმებას იმ კონსტიტუციურ პრინციპებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს არსებობს კონსტიტუციაში. და ბატონი თენგიზის დაზუსტება იქნება ბოლოს. ეს მართლაც საინტერესოა, იმიტომ რომ ვინაიდან მართლა მოტივირებული უნდა იყოს და მართლა უნდა ეძებოთ გამოსავალი ამ ციხური სიტუაციიდან, ის არაფრად არ გამოდგება ახლა ის, რომ აი პრეზიდენტსაც ორი მესამედით ირჩევენ, იმიტომ რომ მერე სრული შემადგენლობით უმრავლესობით ირჩევენ და არა სამითვით და არა ექვსით, არამედ სრულად. ანუ ის მექანიზმი, რაც კონსტიტუციაშია, ის კრიზისის დაძრევის სრულ ციკლს იძლევა. ანუ ვერ ირჩევ ამით, მე არის რაღაცა სხვა ტური და მე უკვე აქ ციკლს ასრულებ სრული შემადგენლობის ნახევარზე მეტით. ეს ის მომენტი არ არის, რაზეც ჩვენ საუბრობთ. გვინდა არ გვინდა, ეს 3/5 იქნება თუ 2/3 იქნება, ჩვენ კანონმდებლობაში დავარქვათ ამას გაუაზრებელი თავის დროზე, არ შევისავლეთ და ისე მოხდა ეს ამ კომპრომისზე ისე წასვლა, ისე მოხდა, რომ რეალობა არ გავითვალისწინე და ამიტომ მოხდა ეს ყველაფერი, ამას თავი დავანებოთ პოლიტიკურ ნაწილს. მაგრამ ფაქტი ფაქტად ჩება. დღევანდელი დანაწესი და არც ის თქვენი შენიშვნებიდან რაც გამომდინარეობს, სრულ ციკლს ვერ გვაძლევს კრიზისის დაძლევის. აბა მაშინ რა აზრი აქვს ამის ყველაფრის გაკეთებას? მაშინ იქნებოდა ჩემთვის ეს მისაღები და მოტივირებული თუ თქვენ მოგცემდით მექანიზმს ჩიხიდან გამოცვლისა და ამ ციკლის სრულად დასრულების, როგორც ვთქვათ, კონსტიტუცია მოგცა პრეზიდენტის არჩევნებთან დაკავშირებით. აი ეს მიჩენს მე კითხვას და ამიტომ ვსვავ ასეთ რაღაცებს. ეს საგამონაკლისო ნორმები მართლაც, იმიტომ ჩაიდო კონსტიტუციაში, რომ ასეთი საგამონაკლისო, ვინც არის სახალხო დამცველი და ასე შემდეგ, პირდაპირ მიუთითა. სხვა დანარჩენზე ვერც კი წარმოვიდგენდა. ეხლა აი აქ რომ შევლობთ, მე საკონსტიტუციო კომისიის წევრი ვიყავი და ჩემ თავზეც ვარ გაბრაზებული, რატომ არ დავაწესეთ ზუსტად არ მიუთითეთ ის რაოდენობა ხმებისა, რაც იყო საჭირო და რატომ მივანდეთ ორგანულ კანონს. მაგრამ მაშინ ყველაზე ცუდ სიზმარშიც ვერ წარმოგვედგინა, რომ ეს შეიძლება და ყოფილიყო რაღაცა ისეთი დანაწესი, რომელიც სრული შემადგენლობის ნახევარზე მეტი შეიძლება და ყოფილიყო. მაგრამ ფაქტია. გვაქვს კი ამით, აი იმის გარდა, რაც ახლა ჩვენ შემოგთავაზეთ, ამ ციკლის სრულად დასრულების, ჩიხიდან გამოსვლის სრულად დასრულების მექანიზმი იმ შემთხვევაში, თუ თქვენი შენიშვნები იქნება გათვალისწინებული. ჩემი აზრით არა, მაგრამ იქნება თქვენ კენი აზრით კი, აი ესეც მაინტერესებს. დიდი მადლობა. ხო, ნუ აქ საუბარია ბატონო გიორგი იმაზე, კონსტიტუციის საწინააღმდეგო მიდგომა რამდენად ლეგიტიმურია საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან და ფართო საზოგადოებრივი შეთანხმების ნიველირება.
თქვენ იმითი რომ გვიპასუხოთ რომ შესაძლებელია მსგავსი ნორმა უკვე არსებობდა, ეს შეიძლება პოლიტიკურ პარტიებმა რაღაცა შეთანხმებას მიაღწიონ, მაგრამ პრეზიდენტმა როგორც ზეპარტიულმა ინსტიტუტმა უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ მიდგომა ფუნდამენტი კონსტიტუციურ სამართლებრივი და კონსტიტუციის სწორი გაგების ეს ამის სადარაჯოზე იდგეს. Da, și să am înțeles, amitom iculeba es, es, și atunci rase puțin bude rogor când chor, ră, rămoit ana rariske bici nașe dau de câte practică am răcune es, ca să gebi amagram. Amitom iculeba, xoda, rodesat es iculeba, sorat, constituir să marți brui logicit. Amis adara jos de xumda idi căs președinte. Ai am perspectivă din rom, capcet pasuri. Baton Mihaili sta zustebe mașin bol. Ma patit, mi-e tuiton zilit ad kitho ardam, isom patit vesut cumara. Ai baton tengis mir das mut kithoas, ce va se bun ciledit. Acum tava reacțiunea trează unda gagetus. Ai s cihi dan gamo sau li sahi ce mu tava zebuli, es zalian moklevadit arceva. Ramdena ce idleba, ce au tuat otru relevantul ia rogor cihi dan gamo sau li. Huar cu tova epses, clau im cihi. Romelii cei de la Bagmochindit s-au retim zedmetat calificatorii. Da, polarizarea este gama. Ai amasuam bopro. Extuiani perioadei arceului Cescos Helmzuanel. Ramdenat aris realurat gamosavali cihidan. Este real, bătăm tavare kitho, bătăm romelii cei de la Bagmochindit gaițe. Cihis arse obas, snob, tu aghiare, tu adasture, tu hoela ucleble. Dacă cei de la Bagmochindit, nu magali, da, aticlis gama obas, cei de la Bagmochindit, ex-ex-ex-ex-ex-ex arceului, tavșdomare caudes. Ეს რამდენად არის, იმიტომ რომ ვერ ამუშავებ იმ გარანტიას, რომელსაც კონსტიტუცია მიიჩნევს მნიშვნელოვან გარანტიად დამოუკიდებლობის. აი ამაშია ზუსტად არათანხმდენილობა. ამოვწუროთ კოლეგებო ამით და ალბათ ჯობს დავიღოთ პასუხებს და გადავინაცვლოთ შემდგომ პლენარულ სტომაკდარბაში. გთხოვთ ბატონო გიორგი. Pentru că și David a făcut an, am tu să ახალხო განხილვების დროს აღნიშნული გადაწყვეტილება იყო მიღებული. Mașin ratom ai saha, șase mame si trule bebe, sa arce un codec și da, es canonit, când mi-e realis, mi-e rebulda mașin, ca uige, magram, tauidan, e ratoi cu mașin cea de bulida, ehla ratom aris, mașin asihma, mi s-a rebi, oda, halhishma, mașin aricomiș nou, mai da. Ce-ți trule bebe, ca văzut, zustatru, asihma, aha. Хона, რა შეეხება იმას, რომ ორი პარტია რაღაცაზე შეთანხმდა და ეს მე აისახა, ეს ესე არ არის. პარტიის მოლაპარაკებებზე შეთანხმდით, რა შესაბამის ცვლილებები ასახეთ კანონმდებლობაში და ახლა მე მეკითხებით, თუ რატომ მოხდა ესეთი რამე, რომ კანონმდებლობაში არის 3-5-ი გარჩენილი? აბა, რას მეკითხებით? ცვლილებას ახორციელებ, რა მოტივირებული შეშადეთ და te-a harcionat cu tot, tu ai să o viscăm, va da numai. Și în cazul ăsta, compromisul varianț. Acum, cum tavari principii, aris rom, șetahmeva mohtes, consensusul s-a putut. Tuki, eseti șetahmeva mohteva, pacti, iar orice hidan gamusavoli arsebus. Ჩვენი შემოთავაზებაც ზუსტად იგივე სიტუაციებს აქვს, ესე დასმული იყო შეკითხვა, თუ რატომ არ იყო წარმოდგენილი CSKO-ს ერთი ვაკანტური თანამდებობაზე პრეზიდენტის პრეზიდენტთან არსებული კომისიის მიერ. ჩვენ წარმოვადგენთ CSKO-ს თავმჯდომარე და ერთი წევრის ვაკანტური თანამდებობა, რომელიც პარლამენტს წელიწადზე მეტია, მე მგონი, არ განუხილავს. Ada, ce s-a mai misat, procesul și-a uitat cirșist, ori da, am sami mehute dis tatkmit, s-a dat suel muherhta, ima sihmis mogroeba. Ce s-a mai misat, tu ki asihmis vermogroebi și-am tchovași, canonii tualistine darom, CSKO, stavždomare s-a dat, mis profesul ceureb, și-a sulebuna, tarnișnogni, tandobaze, noleu bi și-a suleba, e cu situit. Ratom არის ეს, რა ვიცი, მიუღებელი დღეს, ეს ჩემთვის გაუგებარია. პირდაპირ გეუბნებით და ასევე შეკითხვას იმაზე, რომ აი რა გარანტია, რომ 90-10 ხმით აირჩევა. აქ არის ერთადერთი პასუხი, რომ ზუსტად აი ამ რეკომენდაციების სულისკვეთებით, რომელიც ეუთოდირმა და ვენეციის კომისიამ გამოგვიგზავნა, აბსოლუტურად შესაძლებელია
Când am vrut să mă uit, șeile bagar cu oli peripetie, am uit, eu s-a făcut am suli sarce, am tu, s-a s-a mărtut să urebis, orime s-a medit arce, am. Mi-u hedevat amisa, es pacti arom, și s-a zlebelia, utmuz dati hmit, s-a cartelus parlamentma, mi-i gos consensus, da puzne boli, gada scotileba. Și s-a amisa, ne verb hedevera na irzina om de gobas, romagnișnul lui vetu ari, o zdat zleuli, a ce ani motiveri, ce ani șnevi, o scat folisti nebuli. Didi madlu. Madlu, s-a cartelus ganhilulie, și când vedeți, a pstandit, pana ce ani șinarsul ganhilos, ganu acțop ce ani pana rustomaze. Colegii vom ține tehnicul și sune, barom, la colega și mai uidestea, David, o tkenci cu procedura de erti sakit, cu octar cenli, cu un romar și eu pe hot piuru, kenci u haru tam sakit, da erti sakit, hi, ganhilu, ganu axot meore mosmenit, cesit, mali da oslop, tam asa, tum sam tavari erom, plenarul este amistuis, espir veli sakit, hi romelic, zecuna gavzeta șceloba, kenci na ari, osta gavu, gavu, xanot piurus. Orsak este sucarot kenchi, pirueli, drise se gândește că este nebuli, mesa e mosmei, tratcarni hilet, vinarismul hram harida ucirot, matlaut, harda cerilia, homarismul medicina hamdeki, arvesese. Rače e heba, președintele smirz, armodgeli, motivirebuli, șenișunis, sakit, sakartul s-a arčun, codex, stand-a ca și rebit, achit, nopt, procedura, pirueli, și kenchi, razdau, reneb, motivirebuli, șenișuneps. Da, am șem de gomucă, imperiul de redacție, romelic, a cartos, parlamentul meu. Și s-a mișcat pe rulicșe, aici s-a zăvat eneb, s-a gheț, homararis, momhrerum, harida ucirot, președintele smier, s-a cartos arcenul codexi, sulebiștani și s-a cartos organul canonze, s-a cartos președintele motivele bușeni și nepșiți, armodgenil, versie asta redacție. Araris, harda cerili, dam să-l tamier. Arcerti Eurismier, Echlauku, Kenji Strazova, Eneb, im redacția, Romelic, Sakartulos, Parlament, Mamijo, nu pirondeli redacție, Romelic, Chuen Miviret, Sakartulos, Sarčeno Kodekši, Sulebasan, Dakašrevit, Vinarismon, Hrom, Harida Ucirot, Madlopt, Vinahomaras, Sinamdegi, Sakitrim, Harda Čerili. Ketili, mașinile, aparatul Tchorom, Sakitri, Romga, Examus, Suke. Piuros, actavari argumentația, am sagit în dacă șevit, mogă să ne văd cum are o să mașinăm, ce mai sunt armut genili sau câte s-o Europoli midgoma, ar veri când să hele boli verțerti democratic, ulicul care natura romel midgoma se puzneba. E greu să dai boli motivele boli și nici nebi, veri când axnili tu ratom exitue, ratom arasua, da, pe irichit, es nișna stuara, da saptresc mnistuara, da muki de blobistuis, vidrea uprohang zliva, da. Aia am ola prezgatul listin, ne-am intrat cum am dat, ola pe irichit, ne-am dat cu nașia sa holida, și el vas ganu acceptat plenarul stomazen. Madlut, Vatano Gheorghiț, Armut Genili, Sakit Hristuis, pe mesa mea dar cenli Sakit Hri, Sakatus administrativul Samartarul Vatokodak și Sulebiștina și Sahab, meorem Masmunak, tot ca Vatano Mzia, Sakartvelos regionul განვითარების და ინფრასტრუქტურის ministris მოადგილე ქალბატონი მზია გიორგოვიანი წარუდგენს კომიტეტს აღნიშნულ საკითხს. დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია მეორე მოსმენით მუხლობრივად დავიწყოთ განხილვა და თუ რაიმე ცვლილებები არის გთხოვთ რომ მითხრათ. კი ბატონო. Პირველი მუხლის პირველი პუნქტი რედაქციულად დაზუსტდა წარმოდგენ პირველ წარმოდგენას თავმართებაში. შეკითხვა შენიშნა მოსწრები ხომ არ გაქვთ კოლეგებო? მეორე პუნქტი Acat redacțiul a dat da. Stari ghebulie textul, tu vine să intereseze o neba. Și echit hoșeniști nu mă strebuie, dar mi s-a impunctat. Pe s-a impunctat dacă au și rebit dazust, da, redacțiul a da, garda a misa, media repede, redacțiul a dat dazust, da. Și echit hoșeniști nu mă strebuie, dar mi s-a impunctat. Mi-a impunctat dacă au și rebit. Așa, garda redacțiului Sulebisa ASEVE DAZUST, da, șemut anilii, o minimum, da, maximum, da, jarime, bistan, hiso de nobe, vidam, holodertita minimaluri, rații, comiteta comunicației, șemdec, realurat, ca nisa, spam, holodertita minimaluri, tam hiso de nobe.
კი. მადლობ შეკითხვა შენიშნულს წევრ ბატონ მიხეილ დაუშვილი. კი. დიახ. აქ რა მინდოდა ისეთ მეკითხა, ანუ რეალურად ამ ცვლილებების საჭიროება რამ გამოიწვია ეს როგორ ვთქვათ, მე პირველ მოსმენას მე ვერ ვსწრებოდი სამწუხაროდ. მაშინ რომ ეხ ეს პირველი მოსმენით არის? მეორე. ხო, და ამიტომ პირველს ვერ ვსწრებოდი თქო და ეს კითხვა არ დამიწყო სამწუხაროდ. ამიტომ საჭიროება საიდან წამოვიდა ამ ყველაფრის ერთი და მეორე, ანუ ძირითადად ეხ ისიც რო გითხრათ, ანუ პრობლემები სად დაიდენტიფიცირდა, ანუ რომელ ქალაქებზე თუ მუნიციპალიტეტებში გაჩნდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაც ტერიტორიებზე ალბათ ეს თემა მოგვარებულია და პრობლემა და აღარ დგას და შეიძლება სადღაცას ახლა წამოიჭრა ეს საკითხი და ეს რო გითხრათ უფრო დეტალურად, ანუ სად არის ის სამიზნე წერტილები, რომლის გამოც ამ ცვლილებებს ეს ცვლილებები გამოგაქვთ. მადლობა, თქო თქვა ბატონებს. ცვლილების მიზანი წარმოადგენს ზოგადად ეს უფლებამოსილება საერთოდ არ ქონდა მუნიციპალიტეტებს გარდა თბილისისა. ჩვენ შემოგვაქვს დანაწესი, რომელიც ვრცელდება ყველა მთელი საქართველოს ტერიტორიაზე მსგავსად თბილისისა და შესაბამისად ეს აღნიშნული უფლებამოსილების განხორციელების უფლება უკვე ექნება მუნიციპალიტეტს. ეს არის ძირითადი პრინციპი ამ საკითხთან მიმართებაში. არა, ეგ გავიგენ ქალბატონზე სხვა რაღაცა კითხეთ უფრო მეტად. აი მაგალითად ხა სადღაცას რომელიღაც სოფელში ხო არ არის ეს პრობლემა, სადაც გარევაჭრობა აწუხებს მუნიციპალიტეტს, ხო? ანუ რაღაცა ისეთ ლოკაციებზია საუბარი და ეს რო გითხათ, ანუ სადღაც პრინციპი ყველა პრინციპი შემოგვაქვს საერთოდ. აქამდე გარდა თბილისის არცეც არ ქონდა ამისი დარეგულირების საკითხი. ის როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად მუნიციპალიტეტის საკუთარ უფლებამოსილებას წარმოადგენს ტერიტორიების გამოყოფა და მოწესრიგება, რომელიც არის განკუთვნილი ბაზრებისა და ბაზრობებისათვის, ხოლო უკვე ამ ტერიტორიების მიღმა არსებულ გარევაჭრობასთან მიმართებაში, რომელიც შეიძლება რომ ეწოდოს გარევაჭრობა, უკვე ამაზე ახსულების ნაწილი არ ქონდა მუნიციპალიტეტს. მხოლოდ დაწესების უფლება აქვს ტერიტორიის და შემოგვაქვს ახლა ეს ნაწილი, რომელიც მუნიციპალიტეტს შექმნება უფლებამოსილება. ესეთი შეიძლება იყოს ნებისმიერი ქალაქი, შეიძლება იყოს ტურისტული ლოკაცია, უშუალოდ მუნიციპალიტეტის მიერ საკრებულოს გადაწყვეტილებით, რომელიც იქნება განსაზღვრული ტერიტორია, სადაც არის ბაზრები ან ბაზრობები მოწყობილი და მის მიღმა არსებულ ლოკაციებზე უკვე შემოდის მუნიციპალიტეტის მხრიდან ახსულება. რამდენად სწორად სრულდება უკვე მის მიერ დაწესებულ ტერიტორიაზე ამ რეგულირებადი საქმიანობის განხორციელება. მადლობთ. მეხუთე პუნქტი. მეხუთე პუნქტთან დაკავშირებით მეხუთე პუნქტთან მიმართებაში არაფერი არ იცვლება, არის მხოლოდ ტექნიკური. შეკითხვა შენიშნულს წევრები, დიახ ბატონო ფრიდან. რეკლამების განთავსებას, ხო, ეს მეხუთე მუხზე, ამ ახალახტი. დიახ. არა. აი, მე კითხვა ასეთი მექნება. არის განსხვავება რეკლამის განთავსებასა და განცხადებას შორის. აი, მაგალითად, ერთჯერადი განცხადება, დაიკარგა რაღაცა, ან და რაღაც ისეთი. ეს რეკლამაში გადის თუ როგორ არის? აი, განცხადება შეიძლება ბევრი იყოს და რაღაცა, ეს ხო დარღვევა. როგორ განვასხვაოთ ეს რამდენად გადადის ერთმეორე? ერთჯერადი განთავსება რას ქვია? რაღაც დანიშნულებით ხდება განთავსება. ნუ განცხადება გამოაკრა და აჰა, დიდი იმი. ამისთავად ეს ეგეთ რეკლამირების მიზნით აკრავ. ეს რეკლამაა თუ განცხადებაა? კი ბატონო. კაცი დაიკარგა მაგალითად და აგერ არის ჭკუა დაკარგა და რაღაცა. ეს რეკლამაა? დეფინიცია თუ რა? ხო არი ხდება ასეთები რა. მადლობა, გიპასუხეთ. ხო თქვა ბატონოსი. გას რეკლამის შესახებ კანონის მიხედვით განისაზღვრება თუ რას ნიშნავს რეკლამა და თუ იმ კომპონენტებს აკმაყოფილებს, ამ შემთხვევაში არის ეს რეკლამა. შეიძლება რომ ეს ერთჯერადი განცხადება იყოს, რომელიც არ აკმაყოფილებდეს ამ მოთხოვნას და ამ შემთხვევაში მასი არ ვრცელდება. კი ბატონო.
Sfârșe kitxebi khom analis me 6 punkti. Me 6 punktan dakavshirebit sheitsvala printsipi da mzgavsat Tbilisis daqes da ganisazvra ukve tanxis odenobebi chvens pirlval versiashi tsarmodgenili iqo 7 magi odenoba rogorts eseti jarimis odenobas tamimartebashi da am shemtkhovashi ukve fiksirebuli ikneba gansazvli tanxis odenoba tu ramdeni sheizreba arasatanado reklamis gantavseba ukve შეკითხვების შენიშნემოსრები არ არის მეათე პუნქტი. მხოლოდ ტექნიკური არის მუხლები დაზუსტდა თვითონ შეგნით. კოლეგებო შეკითხვები ხომ არ გაქვთ დამწერ საზოგადოებას არ არის მე-11 პუნქტი. მხოლოდ ტექნიკური. ხომ არ არის შეკითხვები არ არის მე-12. მხოლოდ ტექნიკური. შეკითხვები არ არის მე-13 პუნქტი. მხოლოდ ტექნიკური. მე-14. მხოლოდ ტექნიკური. შეკითხვა შენიშნემოსრები არ არის მე-15. ტექნიკური არის. მე-16. ტექნიკური. არ არის შეკითხვები. მე-17. ტექნიკური. შეკითხვა შენიშნემოსრები არ არის მუხლი 2. არ არის. შეკითხვა შენიშნემოსრები არ არის. მადლობთ ქალბატონო ზია. მადლობა. თანამშრომლობისთვის და მზაობისთვის, რომ გაგეთვალისწინებინათ კომიტეტის და აპარატის გამოთქმული იურიდიული მოსაზრებები. მადლობა თქვენი ამ მზაობისთვის. Საკითხი განხილულია, შეგიძლიათ დაბრძანდეთ. კოლეგებო კენჭი უყაროთ წარმოდგენით ცვლილებებს მეორე მოსმენით, ვინ არის მომხრე. Მადლობთ, მხარ დაჭერილია, ვინ არის წინააღმდეგი. არ არის ასეთი. Დიდი მადლობა კოლეგებო. ნაყოფიერ დღეს გისურვებთ, კომიტეტის ხდომა დასრულებულია.